დავასრულე ერთ-ერთი წმენდა. დაველოდოთ გაციებას, ცვილის გაციებას და ვნახოთ პირველი წმენდა ეს ამ ადამიანის და ვნახოთ რა სახის ნეგატივი ამოიტანა ერთმა წმენდამ, პირველმა წმენდამთან. რატო ვუსვამ ამას ხაზს? იმიტომ რომ პირველი არის უფრო მსუბუქი, ეს არის დაძრა, ასე ვთქვათ, კარის დაძრა, რომ შემდეგ უფრო კარგად ამოდის ნეგატივი თავიდან, რომ ასე ვთქვათ, ჩაკეტილი კარი გააღოს, ესე რომ ვთქვათ, მარტივად. გაცივდეს ახლა ეს ყველაფერი, გაცივდეს და ნახოთ რა ამოვა. ნახოთ ამ წმენდის შედეგი. ანუ ხელთათმანი შრიალებს, რომ ჩემზე არ გადმოვიდეს ეს ნეგატივი. აი ასე ნახე ქალის ფიგურა ჩანს, ქალბატონია ეს წმენდა, ვისაც გავუკეთე და ვნახოთ ეხლა. რა მოვიდა. მოდი აი ესე დავდებ, რომ კარგად გამოჩნდეს. აი დავაკვირდეთ კარგად რა ამოვიდა. ეს არის ყურის არე, არ ვიცი, მკითხავ აუცილებლად ყურის ტკივილი ხო არ აქვს ამ ადამიანს. გარდა ამისა, ეს ნიშნავს, რომ მისი ცხოვრების ამბები ვიღაცას ძალიან აინტერესებს და ეს ენერგეტიკულად ძალიან თრგუნავს ამ პიროვნებას, ნახე, ვიღაცის ინტერესი, ეს სხვათა შორის ძალიან ცუდი ენერგეტიკული ზეწოლა არის. აი ეს ტალღოვანი, ეს ძალიან კარგი არის, აი ეს რაც ამოვიდა ტალღოვანი ენერგიის მოძრაობა არის, აღდგა, ასე ვთქვათ, უკეთესი და აი ეს რაც არის ბურთულები, ეს ამოვიდა მისი მძიმე ემოციები, წყენები, ტკივილები, ეს თემატიკა არის ამოსული. ამ გაშლაში, აი აქ ფინანსური ჩაკეტილობა ჩანს, რაც მოიხსნა ეტაპ ნაწილობრივ, ამას კიდე დასჭირდება ცხადია წმენდა. აი აქ მინდა კიდე გაჩვენოთ, აი რაღაც გასაღებივით არის, ეს არის ჩაკეტვა, ნახე. აი მოიცა კამერას მოვუჯექ, უფრო კარგად დაგანახოთ, ნახეთ, აი გასაღების თავი და ნახე გასაღები. აი ესე დავიჭირო. აი გასაღები. ეს არის, რომ შეიძლება იყო კიდევაც, შეიძლება კი არა და იყო გაკეთებული, გასაღებზე რო აკეთებენ მაგიებს ჩაკეტვას, აი მსგავსი რაღაცა წარსულში ძალიან ადრე შეიძლება, ძალიან ადრეულ ახალგაზრდობაშიც, იმიტომ რომ აი უკანა ფენაზეა საკმაოდ ადრე არის გაკეთებული ეს ყველაფერი, აი ჩაკეტილობა ამასთან დაკავშირებით. თუმცა აი ეხლა აი ამ ენერგიას, რომელიც უნდა ტრიალებდეს ჰარმონიულად, აი ეს ბლოკები არის, რომელიც ხელს უშლის. რაში განსაკუთრებით აი ფინანსური ენერგია არის ამოსული. არ არის რთული სიტუაცია, მინდა დავამშვიდო, მაგრამ არც ძალიან იოლი. ეხლა მე მინდა დააკვირდეთ აი ამ ბლოკს თვითონ ენერგეტიკულად როგორი სახე აქვს. ნახეთ, თვალები, ცხვირი, აი ეს, რა ქვია, სასუნთქი დრილები ქვია ხო, მე მგონი ტუჩები, აი მინდა დაგანახოთ ეს დაბალვიბრაციული ენერგია, რომელიც მის ცხოვრების ტალღას აი ესე აზის თავზე, ნუ უკან ეს მოყვება ეს გასაღებით ჩაკეტილობა. ვნახოთ შემდეგ წმენდებზე კიდევ და კიდევ როგორ წამოვა და ამოვა ეს ენერგიები.